Naia Sambeps Orsadze, Mtiani Karabahis, zonaši Klau Dadzabuli, Vitareba. Როგორც სომხეთის თავდაცვის სამინისტროს პრესდივანი Facebook-ის საკუთარ გვერდზე წერს, აზერბაიჯანელმა სამხედროებმა ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემების მერჩი გამოიყენეს. თავის მხრივ აზერბაიჯანმა განაცხადა, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში სომხეთის შეიარაღებულმა ძალებმა აზერბაიჯანული პოზიციები ნაღმტყორცნებით 120-ჯერ დაცხრილეს. ამის შესახებ აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს პრესდივანმა სააგენტო RIA Novosti-ს განუცხადა. გაეროს ოფიციალური მონაცემით კი კონფლიქტის escalațias 33 ადამიანი ემსხვერპლა 200-ზე მეტი კი დაშავდა. Საკუთარი მონაცემები აქვს BBC-ს. Როგორც BBC იტყობინება და გუშინ ღამის განმავლობაში დაიღუპა 70-მდე სომეხი ჯარისკაცი და განადგურდა სამხედრო ტექნიკის 20-მდე ერთეული. BBC-ს ამის შესახებ აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტრო განუცხადა. Მთიანი ყარაბაღის ეგრეთ წოდებული თავდაცვის სამინისტროში ბაქოს მიერ გავრცელებული ინფორმაცია უარყვეს. Გუშინ ეგრეთ წოდებულმა უწყებამ განაცხადა, რომ 2 აპრილის შემდეგ საბრძოლო მოქმედებებს 20 სომეხი სამხედრო და 5 სამოქალაქო პირი ემსხვერპლა. Დაიჭრა 70 ადამიანი. Შეგახსენებთ, ვითარება კონფლიქტის ზონაში 2 აპრილს გამწვავდა. Ყარაბახში მიმდინარე პროცესებზე განცხადებები კეთდება თბილისშიც, რაც შეიძლება მეტი ძალისხმევა მოახმარონ იმას, რომ მშვიდობიანად დასრულდეს დაძაბულობა, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. Ეს განცხადებები გაკეთდა თბილისში ნატოს კვირეული, სადაც ნატოს კვირეული გრძელდება. ფორუმის მონაწილეებს დღეს საქართველოს პრეზიდენტმა მიმართა ყარაბაღის თემაზე, ასევე ისაუბრა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც. გთავაზობთ ამ კომენტარებს. Დღეს მე მინდა ხაზგასმით მოუწოდო უკვე კავკასიის რეგიონის კონტექსტში ჩვენს მეზობლებს, რაც შეიძლება მეტი ძალისხმევა მოახმარონ იმას, რომ მშვიდობიანად დასრულდეს დაძაბულობა, მშვიდობიანად განიტვირთოს ის გარემო, რომელიც არის სულ რამდენიმე ასეულ კილომეტრში აქედან, და მაქსიმალურად დიპლომატიური წყაროებით და ხერხებით, საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიური ჩართვით მოხერხდეს დაძაბულობა, კონფლიქტის ნეიტრალიზება. ქართულ მაღალჩინოსნებთან მუდმივი კონტაქტი მაქვს. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ყოველდღე ვესაუბრები საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრებს. ჩვენ ერთიანი პოზიცია გვაქვს, რომ მნიშვნელოვანია სიტუაციის დეესკალაცია და ვითარების მოლაპარაკებათა პროცესში გადაყვანა. იმედი მაქვს, სამშვიდობო პროცესის განახლებას უთოს მინისკის ჯგუფი უახლოეს მომავალში შეცვლებს. სამხედრო გადაწყვეტილება გამოსავალი არ არის. განცხადებები გააკეთეს აზერბაიჯანის თავდაცვის მინისტრმა და სომხეთის პრეზიდენტმა, და ვიდრე სტუმრებთან საუბარს დავიწყებდეთ, მოდით ეს კომენტარებიც მოვისმინოთ. 1994 წელს სომხეთმა ხელი მოაწერა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას და ამავე დროს აიღო პასუხისმგებლობა მთიან ყარაბაღში უსაფრთხოების დაცვის უზრუნველყოფის შესახებ. სომხეთი ამ შეთანხმებას იცავს, ამიტომ მეგავეცი განკარგულება მომზადდეს შეთანხმება სომხეთსა და მთიან ყარაბაღს შორის სამხედრო თანამშრომლობის შესახებ. ამასთანავე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ კონფლიქტის ესკალაციამ შესაძლოა სულ მასშტაბიან ომამდე მიგვიყვანოს. Თუ კი უმოკლეს ვადაში მოწინააღმდეგე არ შეწყვეტს ცეცხლს ჩვენი დასახლებული პუნქტების მიმართულებით, ჩვენი არმია სტეპანაგერს დაარტყამს. ჯარების იერიშისთვის მომზადების თაობაზე განკარგულება უკვე გაცემულია. ახლა ჩვენ საუბარს განვაგზობთ ჩვენს სტუმრებთან, ზაალ კასრელიშვილი ანალიტიკოსი უსაფრთხოების საკითხებში და ირაკლი ალადაშვილი სამხედრო ექსპერტი ჟურნალ არსენალის რედაქტორი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ბატონ ზაალ, ეს რაც ხდება ახლა ყარაბაღში, უნდა განვიხილოთ თქვენი აზრით საერთო კონტექსტში, რაც რეგიონში მიმდინარეობს პროცესები. გულისხმობ რუსეთ-თურქეთის დაპირისპირებას, გულისხმობ სირიაში მიმდინარე პროცესებს, ასევე ისლამური სახელმწიფო წოდებული ისლამური სახელმწიფოს საკითხს. თუ ეს რაც ხდება ყარაბაღში არის სულ სხვა კონტექსტი, ცალკე კონტექსტი. მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. ამის შესახებ ჩვენ უკვე გავაკეთეთ განცხადებები დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც. ეს არის გეოპოლიტიკური ომი. ეს არის ომი, რომელიც შეიძლება რამოდენიმე მიმართულებით განვიხილოთ და განვითარდეს. რა თქმა უნდა,
მიზეზი შეიძლება იყოს რამოდენიმე, მაგრამ შინაარსი ამისა, საერთოდ ყარაბახის კონფლიქტის შინაარსი არის გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, ომი. ეს შეიძლება აწყობდეს თურქეთს და ის ცდილობს სირიის შემდეგ პოზიციები გაიმაგროს კავკასიაში, რადგან თვლის, რომ რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობისთვის ავტორიტეტის მოსაპოვებლად და რუსეთის პოზიციების გასაძლიერებლად საჭიროა, რომ კავკასიაში გავლენა გააძლიეროს რუსეთმა. ეს შეიძლება იყოს, ძალიან მოკლედ ვამბობ ამას, ძალიან ბევრი არგუმენტი აქვს და ფორმატი არ გვეყოფა. ეს შეიძლება იყოს რუსეთის ინტერესებში, იმიტომ რომ ასევე ახლოს მომიიწიოს თურქეთის საზღვრებთან, ქვეყნისა, რომელთანაც სირიაში სერიოზული კონფლიქტი აქვს და დღეს ნომერ პირველ მტრად მოიაზრებს. რუსეთმა მოახერხა და ბოლო მომენტში დაუძრა სირიაში სახმელეთო ოპერაციებში ჩათრევას და ეხლა ალბათ დანარჩენ პერიმეტრზე ყოფოს საბჭო ურსივრცეში თურქეთის ინტერესების და თურქეთის გავლენების საწინააღმდეგოდ ცდილობს გაიძლიეროს პოზიციები, მაგრამ თუ ესეა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდება, იმიტომ რომ ბატონ ზალ, აი სად სუსტდება აქ თურქეთის ინტერესები? თუ კი რუსეთი დგას ამ ყველაფრის უკან, თურქეთის ინტერესებს სად ასუსტებს, შეგიძლიათ გვითხრათ? პირდაპირ მოგახსენებთ, თურქეთს დღეს კავკასიაში აქვს ძალიან სერიოზული გავლენები აზერბაიჯანში, ის მისი სამხედრო პარტნიორია და მოგეხსენებათ ამ ომის დაწყებამდე რამოდენიმე ხნით ადრე თურქეთის ერდოგანი იმყოფებოდა ილხამ ალიევთან, სადაც კიდევ ერთხელ დაუდასტურა სტრატეგიული თანამშრომლობა და პარტნიორობა. ეხლა ხალხ ომის დაწყების შემდეგ პაკისტანმა და თურქეთმა განაცხადეს, რომ ისინი ბოლომდე მხარს უჭერენ რუსეთის აზერბაიჯანის ხელმძღვანელობას და პოზიციებს. გარდა ამისა, თურქეთს გავლენები აქვს საქართველოში სუნით მუსლიმებში, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა ცხოვრობს აჭარაში, და თუ გავიხსენებთ, რომ ჩრდილო კავკასიაში 99% და კიდევ უფრო ცოტა მეტი მუსლიმებისა არის სუნიტი, ესე იგი გავლენის, ასე ვთქვათ, გეოგრაფიაც სახეზე იქნება და რუსეთი ცდილობს კავკასიაში მოიპოვოს გავლენები. მინდა გითხრათ, რომ აფხაზეთშიც არის გავლენა თურქეთის და ესე იგი რუსეთ-თურქეთის კონფლიქტის დაწყების შემდეგ რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობა პირდაპირ ჩავიდა აფხაზეთში. ეს ორი გზა, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ რუსეთი ამ არჩევანის გამო თუ ესეა, ხო, მკითხაობას ჩვენ არ დავიწყებთ, ჩვენი წყაროები გვაქვს და ვაანალიზებთ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან დახურული ომია, ძალიან ძნელია ინფორმაციის მოპოვება, ძალიან ესე იგი გვიჭირს ჩვენი, მხოლოდ ჩვენი მეგობრების წყალობით ვიღებთ ზუსტ ინფორმაციებს, რაც ჩვენ გვაეჭვებს, რომ ეს შეიძლება მოვლენები ვითარდებოდეს მესამე გზითაც. ცოტა მძიმეა ამ ხელ ამ ფერპლიფოზე ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ბატონ ზალ, მოდით, რაც შეეხება მესამე გზას, ოდნავ მოგვიანებით კითხავთ ამის შესახებ. ბატონ ირაკლისთან გადავალ მანამდე, მისი აზრი მინდა მოვისმინო ასევე იმის შესახებ, რაც ხდება ყარაბახში. ბატონო ირაკლი, თქვენი აზრით რატომ განახლდა ეს კონფლიქტი ახლა? მოგესალმებით. ეს კონფლიქტი შევა ნებისმიერ დროს განახლებული იყო, დაწყებული 1994 წლის 5 მაისიდან, როდესაც ბიშკეკში მოეწერა ხელი ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას. მას შემდგომ 22 წლის განმავლობაში მუდმივად იყო სროლები ორ მცირე მასშტაბის. ეს 2 აპრილს გამთენიისასაც დაიწყო, ასეთი მასშტაბი ჯერ არ ყოფილა შეტაკების, რადგანაც აქ ჩართულია მსხვილკალიბრიანი არტილერია, ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემები, ავიაცია, უპილოტო სადაზვერო თვითმფრინავები, ტანკები და ასე შემდგომ. აქ შეიძლება ერთი აზრის გამოტანა, რომ ვთქვათ, იყო ჩავნაფიქრი მოულოდნელობის ეფექტის, რომ ერთ-ერთ მხარეს სურდა მოულოდნელი შეტევით მოეპოვებინა ტერიტორიის ნაწილი მაინც. მაგრამ ეთქობა ეს არ გამოვიდა იმ გაგებით, რომ ჩაიშალა ეს მოულოდნელობის ეფექტი და აღარ გაგრძელდა საბრძოლო მოქმედების აქტივობა იმ ტემპით.
დღეს კი არ ეს როლები ჩვენ რასაც უყურებთ, მაგრამ მე მიმაჩნია რომ დიდომში რისი ხიფათიც იყო ჯერჯერობით ის არ გადაზდილა და შეიძლება აღარც გადაიზარდოს. რაზეა ეს რისკები დამოკიდებული? აი სომხეთის პრეზიდენტმაც ახსენა რომ ახსენა ეს სიტყვა სრულმასშტაბიანი ომი და შესაძლოა ამაში გადაიზარდოს. Რა რისკ ფაქტორებზია დამოკიდებული? გამომდინარე იქიდან ორივე მხარე ბოლო წლებში გამალებულ შეარაღებას იღებდა, ყიდულობდა აზერბაიჯანი ისრაელიდან, ბელორუსიიდან, რასმთავარია რუსეთიდან, ასევე სომხეთი რუსეთიდან დიდ შეარაღებას. მათ განკარგულებაშია უკვე შორსმოქმედი სარაკეტო სისტემები, რაც თქვა იგივე 1992-1994 წლებში არ იყო. დღეს ორივე მხარე შეუძლია დაიწყოს ეგრეთ წოდებული ქალაქების ომი, ანუ ერთმანეთის ქალაქების დაბომბვა სარაკეტო სისტემებით, როგორც ტოჩკაუ ტიპის, ასევე სკადის ტიპის გამოყენებით, რომელიც ორივე მხარეს გააჩნია. ეს ნიშნავს, რომ ეს გადავა სულ სხვა დონეზე მაშინ დაპირისპირება. თუ მოусმინეთ, აზერბაიჯანის თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ თუ ქართულა სიტუაცია, ისინი სტეფანაკერტს დაარტყა. არდა სტეფანაკერტი საკმაოდ დაშორებულია ახლა, ის სადაც საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს იმ ადგილიდან. თუმცა რაც მათ გააჩნია შეერაღება, მიწვდებიან არა თუ სტეფანაკერტს, ორივე მხარეს შეუძლია დედაქალაქებსაც მიწვდეს აზერბაიჯანს. აი ეს უკვე იქნება ფართომასშტაბიანი ომი. დიახ, ერევანს და მთიანი ყარაბახიდან სომხებს შეუძლიათ სკადის საშუალებით მიწვდნენ ბაქოს. ბატონ ზალ, თქვენ აი მესამე გზაზე საუბრობდით, მოდით გითხარით, რას გულისხმობდით? თურქეთ-რუსეთის ფაქტორები ახსენეთ, კიდევ რა შეიძლება? მესამე გზა ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამწუხაროდ შეიძლება იყოს გაყოფის გზა. აზერბაიჯანმა აიღოს ის ტერიტორიები ბრძოლებით, რომლებზეც ეთნიკური აზერბაიჯანელები ცხოვრობენ და შემდეგ სადემარკაციო ხაზმა გაიაროს, სამშვიდობო ხაზმა. ჩვენ სამწუხარო პრაქტიკა ამისი გვაქვს, საქართველოში გვახსოვს გუმისთაზე უნდოდათ ესეთი ხაზის გავლება. მაგრამ საერთაშორისო საზოგადოების ძალისხმევაზე ახლა ყველაფერი დამოკიდებული. რა მიმართულებას ამ სამი, ასე ვთქვათ, მიმართულებიდან რა გზას აირჩევს ეს კონფლიქტი, ეს მარტო სომხეთის და მარტო აზერბაიჯანის პრეზიდენტებზე აღარ არის დამოკიდებული. ბატონ ზალ, აი თქვენ ახსენეთ რეგიონის მოთამაშები, ასე ვთქვათ, დიდი მოთამაშები, თურქეთი, რუსეთი. მაგრამ აი საერთაშორისო საზოგადოებას როცა ახსენებთ, ცალია კი საერთოდ საერთაშორისო საზოგადოებას ახლა ამ კონფლიქტისთვის, რომელიც ყარაბახში გაჩაღდა? საერთაშორისო საზოგადოებას ცალია იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ თურქეთი არის ნატოს ქვეყანა და თურქეთს ყავს სტრატეგიული პარტნიორები და თუ ვინმე თვლის, რომ მარტო თურქეთი არ უნდა იყოს აზერბაიჯანის სტრატეგიული პარტნიორი და ეს დაპირისპირება რაღაცა რელიგიურ ჭრილში არ გადაიზარდოს, ამის გამო უნდა დაეხმაროს. ხა წესით ჩვენ რო ქვეყანა ვიყოთ ძლიერი, ჩვენ რო ქვეყანა ვიყოთ, ასე ვთქვათ, ავტორიტეტულია რა, ან ყოველ შემთხვევაში 90 წლამდე, 92 წლამდე რა ავტორიტეტიც გვქონდა, წესით საქართველომ უნდა აიღოს თავის თავზე პასუხისგებლობა და არა მარტო განცხადებებით შემოიფარგლოს, არამედ ქართული დელეგაცია უნდა ჩაჯდეს ახლა თვითფრინავში და ჩაფრინდეს ჯერ ბაქოში სომხეთის პრეზიდენტთან, მერე აზერბაიჯანში აზერბაიჯანის პრეზიდენტთან და ორივე მხარეებს უნდა მოუწოდოს თბილისში მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომა. ახლა ჩვენ შორსა ვართ იმ აზრის გარო, დაუშვათ საერთაშორისო ფორმატების შეცვლა შეგვიძლია, ის ავტორიტეტი გვაქვს, მაგრამ არავით არის მინსკის ფორმატი და არავით არის ჟენევის ფორმატი. ეს არის რეგიონალური კონფლიქტი, ეს არის კონფლიქტი, რომელიც კავკასიურ ომში შეიძლება გადაიზარდოს და თუ საქართველოს თავის დიპლომატიის ხარისხი საწევა უნდა და თუ საქართველოს პრეტენზია აქვს, რომ ის მართლა ხაბია კავკასიაში და ისტორიულად ესეა და გეოგრაფიულად ესეა, თბილისში უნდა შევთავაზოთ მოლაპარაკება ამ ორ მხარეებს. თუ ამ ინიციატივას საქართველოსი დაეთანხმება საერთაშორისო საზოგადოება, ესე იგი მათ ეს ომი არ უნდათ. თუ საზოგადოება საერთაშორისო საქართველოს ამ ინიციატივას არ დაეხმარება, ჩვენ გვეწოდინება, რომ ეს არის გეოპოლიტიკური ომი და მას აქვს მიზანი და სანამ ამ მიზნამდე არ მივა, არაფერი არ დამთავრდება. ბატონ ირაკლი, აი საქართველოს კონტექსტზე ვისაუბროთ, რა რისკების წინაშე შეიძლება დადგეს საქართველოს? სად შეიცავს ჩვენი ქვეყნისთვის ხიფათს ის, რაც ახლა ხდება ყარაბაღში?
Riski ძირითადად ორი მიმართულებით არის. Პირველი მიმართულება გამომდინარე იქიდან, რომ როგორც სომხეთის, ისე აზერბაიჯანის სტრატეგიულ პარტნიორები, შესაბამისად რუსეთი და თურქეთი, მათ პირდაპირ არც სახმელეთო და საჰაერო კავშირი არ აქვთ ამ ქვეყნებთან და ერთადერთი ქვეყანა, ანუ საქართველოს ტერიტორიით შეუძლია რუსეთმა სასწრაფო თქვა დახმარება სამხედრო თუ ორმაგი დანიშნულების გადაისროლოს სომხეთში, ასევე თურქეთმაც აზერბაიჯანში. Აი ახლა ასეთ შემთხვევაში თუ კი აქამდე მივიდა საქმე, რა პოზიცია უნდა დაიჭიროს საქართველოს? Ну, ეთქობა საქართველოს ხელისუფლებაზე იქნება ერთგვარი ან თხოვნა, ან ზეწოლა, ან მოთხოვნა, რომ გაატარონ ეს ტვირთები. Ну, ეთქობა ნეიტრალიტეტი, ჩემი აზრით ეს ყველაზე შედარებით გამოსავალია, რომ ერთ-ერთი მხარე არ გამოჩნდეს საქართველოს ერთ-ერთ მხარეს კი არის. Ხოლო მეორე რაც შეეხება ხიფათი, ეს არის კომპაქტურად დასახლებული სომეხი და აზერბაიჯანული ეროვნების საქართველოს მოქალაქეები, ეს ქვემო ქართლში, სამცხე-ჯავახეთში, ის ვინც იმ სომიც ის 91-14 წლის ყარაბაღის ომი ახსოვს, მე პირადად მახსოვს, მინახია ის ტანკები, თქვათ, რომელიც ახალქალაქის სამხედრო ბაზიდან გადიოდა, იბრძოდა სომხების მხარეზე მთიან ყარაბაღში, შემდეგ ბრუნდებოდა თბილისში, რუსეთს ეკუთვნოდა მოსკოვის გამზირზე ტანკსარემონტო ქარხანა, იქ ხდებოდა მათი შეკეთება და სხვათა შორის ეწერა, მინახია წარწერა ნა სტეპანაკერტ და ესეთი რუსულ წარწერები ჰქონდა სომხურიც, ნიშნავდა, რომ ეს მონაწილეობდა, რუსეთი მაშინ ერთ-ერთ მხარეს ეხმარებოდა. Გარდა ამისა, ну, გვინდა თუ არა ამის აღიარება, ამის ფაქტებიც იყო ერთგვარი დივერსიული აქტების ჩადენა, შეება მოხდეს ან საზღვარზე საქართველოს, ან წითელ ხიდზე, ან საქართველოს სარკინიგზო ხაზზე, რაც ადრე ხდებოდა, როდესაც ერთ-ერთი მხარეს შეება ტვირთის სატრანზიტო ტვირთის გასანადგურებლად. Აი თქვენ თქვით, რომ ვთქვათ, სამხედრო ტვირთების გატარება შეიძლება მოითხოვოს რუსეთმა ან თურქეთმა, ხო? ასეთ შემთხვევაში ძალიან რთული ვითარება იქმნება საქართველოსთვის, იმიტომ რომ აზერბაიჯანის და თურქეთის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები არიან. ასეთ შემთხვევაში უარის თქმა რა შეიძლება გამოიწვიოს? გასაგებია, მეორე მხრიდან რუსეთი და სომხეთი არიან სტრატეგიული პარტნიორები, ხო? ანუ საკმაოდ რთული ვითარება იქნება. Да, ქეთანხმებით, რთულია. Არაფერი, საქართველოს ხელისუფლება დილემის წინაშე აღმოჩნდება. Ну, ახლა რა თქმა უნდა, პოლიტიკურად, დიპლომატიურად შეება ამის მოგვარება. Მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს კიდევ ბრძოლა მიდის, თავიდანვე 2 აპრილის აი პირველ საათებში და პირველ დღეში, რომ უფრო ფართო მასშტაბიანში არ გადაიზარდა, ჩემი აზრით კი ეს პოზიციური ბრძოლები გაგრძელდება, მაგრამ დიდ ომში, რასაც ყველა უფრთხით, მე მგონი არ გადაიზრდება. გასაგებია და ბოლოს ბატონ ზაალს მიდავკითხო ამის შესახებ, რასაც ამ წუთას ვსაუბრობდით, რომ აზერბაიჯანი, თურქეთი, საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები, ასევე რუსეთი და სომხეთი ერთმანეთის სტრატეგიული პარტნიორები. აი ამ შემთხვევაში საქართველოსთვის რისკებზე ვსაუბრობდით და თქვენი აზრიც მაინტერესებს ამ საკითხზე. საქართველო ძალიან სერიოზული რისკების ქვეშ არის. საქართველო ან საქართველო ღმერთმა არ ქნას, მაგრამ თუ დაუშვათ მოხდა ის, რაც ცუდი სცენარია, ასე ვქოთ. ჩვენ ბედი გვაქვს ესეთი რა, რატომღაც ყველაფერი ცუდად ვითარდება და ამიტომ ვიზღვებთ თავს. საქართველოს არჩევანის წინაშე დადგება, ან აზერბაიჯანს და თურქეთს უნდა აწყენინოს, ან რუსეთსა და სომხეთს. ჩვენ არ გვგონია, რომ რაღაცა, ესე იგი, გამოუვიდეს ის პოლიტიკა, რომ არც წვადი დაწვას და არც ჩამფური, ამიტომ თუ მოვლენები ესე განვითარდა, საქართველოსაც ყავს სტრატეგიული პარტნიორი, დოკუმენტალურად გაფორმებულია ეს ურთიერთობა და ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და საქართველომ უნდა სთხოვოს ამერიკის შეერთებულ შტატებს დახმარება თავის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ თავიდან ავიცილოთ კავკასიური ომი, რომელიც 1 და 2 და 10 წელი და შეიძლება მეტ უფრო მეტ ხანს გაგრძელებს. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, ზაალ გასრელიშვილი, ანალიტიკოსი უსაფრთხოების საკითხებში და ირაკლი ალადაშვილი, სამხედრო ექსპერტი, ჟურნალ არსენალის რედაქტორი. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და უკვე ვისაუბრებთ შიდა პოლიტიკურ ვითარებაზე, პროცესები, რომელიც მიდის პოლიტიკურ სპექტრში, მათ შორის კოალიცია ქართულ ოცნებაში.